6 მაისს გიორგობის ბრწყინვალე დღესასწაულზე სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა, ბიჭვინთისა და ცხუმაფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ დიდუბის რაიონში ილორის წმინდა გიორგის სახელობის მშენებარე ეკლესია მოილოცა. პატრიარქმა შეკრებილი მრევლი დალოცა და უფალ საქართველოს გაძლიერება და გამთლიანება შესთხოვა. უწმინდესმა და უნეტარესმა დევნილ მოსახლეობასა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლებას მადლობა გადაუხადა ეკლესიის მშენებლობაში შეტანილი წვლილისათვის. სახელით მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ქრისტე ასწრე. ქრისტე ასწრე. Тел сахартвелос гилоцав წმინდა გიორგოს წმინდა გიორგი იყოს ფარველი თქვენი და სრულიად სახართველოსი წმინდა გიორგი არის სწრაფად შემწე და ჩვენ დარწმუნებული ვართ რომ წმინდა გიორგის ლოცვით გამთლიანდება საქართველო. მე მქონდა ბედნიერება 11 წელი ვიყავი აფხაზეთის მიტროპოლიტი და სიყვარული სასოება სუპევდა ჩვენ შორის. ეს ყველაფერი უნდა დაბრუნდეს. ყველაფერი უნდა დადგეს თავის ადგილას. წმინდა გიორგი ეწამა ქრისტესთვის და ჩვენ ვეწამებით ასევე ქრისტესთვის. მაგრამ წამებას მოსდევს სიხარული, ბედნიერება. ბედნიერება მოგანიჭოთ უფალმა. აფხაზეთის ხელისუფლებას ულოცავ ამ ბედნიერ დღეს. ჩვენთან არს ღმერთი. პატრიარქთან შესახვედრად ტაძრის ეზოში დევნილი მოსახლეობა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები და ადგილობრივი მრევლი შეიკრიბნენ. მინდა მოულოცო სულიად საქართველოს ჩვენს თანამემამულეებს, წმინდა გიორგის ბრწყინვალე დღესასწაულით. მე მინდა დიდი მადლობა მოახსენო ჩვენს უწმინდესსა და უნეტარესს, რომ მისი ლოცვა კურთხევით აქ შენდება მეტოქიონი წმინდა გიორგის ილორის ტაძრისა და ამ მშენებლობაში მონაწილეობს მთელი ერი ბერი და არა მარტო აფხაზეთიდან. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ყველას, ვინც ღებულობს და მიიღებს მონაწილეობას მის დასრულებაში. აქ ძალიან ბევრი სამუშაოა კიდევ ჩასატარებელი. მე მადლობა მინდა უთხრა განსაკუთრებული მამა ბევანს, რომელიც გახლავთ წინამძღვარი ამ კრიზისისა. დარწმუნებული ვარ, წმინდა გიორგის ძალა ჩვენ დაგვეხმარებ აფხაზეთში დასაბრუნებლად, აფხაზების დასაბრუნებლად, აფხაზურ-ქართული ურთიერთობის აღსადგენად. ძალიან სასიხარულოა, რომ პატრიარქი მობრძანდა და ილორის წმინდა გიორგი არის სიმბოლო ჩვენი ერთობის. იმის მიუხედავად, რომ სახე შეუცვალეს აფხაზეთის გარკვეულმა ხალხმა და სადეს ამეთი დაერღვია ჩვენი ერთობის ფორმა, ეს არის დროებითი. დღევანდელი წმინდა ილორის მშენებლობა არის სიმბოლო სწორედ იმისე, რომ ჩვენ აუცილებლად გავერთიანდებით, ერთად ვიქნებით და ისევ ერთი ბარძიმიდან ვეზიარებით, ისევ ერთად ვისხოვროთ შვიდობაში და სიყვარულში. იმ დღესვე ეკლესიაში დავანებული წმინდა გიორგის ნაწილები გამოაბრძანეს და ტაძრის წინამძღვარმა დეკანოზმა ლევან ჯანაშიამ პარაკლისი აღავლინა. მინდა რომ სრულიად საქართველოს და მთელ მართლმადიდებელ სამყაროს მიულოცოთ გიორგობის დიდი დღესასწაული. განსაკუთრებული ზეიმი არის ქართველი ხალხისთვის გიორგობა. განსაკუთრებული დღე არის ილორის წმინდა გიორგის ტაძრისთვის, რომელიც თბილისში შენდება, სადაც მობრძანდა დღეს მისი უწმინდესობა, დალოცა მრევლი ტაძრის ამშენებლები და კიდევ მოგცა ერთხელ ის იმედი, რომ ჩვენ აუცილებლად დავბრუნდებით და აღნიშნავთ აფხაზეთში აი ამ დიდ დღესასწაულს წმინდა გიორგის სალით და ლოცვა-კურთხევით. ულოცავ მთელ საქართველოს დღევანდელ ბრწყინვალე დღესასწაულს და უსურვებ მთელ ქვეყანას გამთლიანებას და გაერთიანებას. ძალიან სასიხარულო და კარგი ფაქტია ამ ტაძრის მშენებლობა.
დაღმეთ მაგნას რომ მალე საქართველოს ყოფილიყოს გაერთიანებული და გამთლიანებული. ვულოცავ სრულიად საქართველოს წმინდა გიორგის მადლი ფარავდეს ჩვენს ქვეყანას და დღეს მოხარულები ვარ ჩვენი პატრიარქი მობრძანდება და აი ახალ ტაძარს ვაშენებთ ილორის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი და ყველა მონაწილეობას ვღებულობთ ამაში. ჩვენ ჩვენს მიწაზე დაგვაბრუნოს სულ ყველა ისა ჩვენი ოცნება. ძალიან გვიხარია ტაძარი შენდება წმინდის ყველაფერი. Это была гагахан дагуцла гагазлиерат. Лоцлобт дабрнебас беловичи. Гилоцат ყველას გიორგობას და გვეცხოვროს გამთლიანებულ საქართველოს. ძალიან გამიხარდა ჩვენი პატრიარქის ნახვა. ძალიან მინდა რომ ჩვენი ქვეყანა გამთლიანდეს. აუცილებლად მინდა რომ დავბრუნდეთ სოხუმში და აფხაზეთში. Თბილისში ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის მეტოქიონის მშენებლობას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების ინიციატივით და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით ჩაეყარა საფუძველი. Ტაძრის მშენებლობაში აქტიურად მონაწილეობენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ხელისუფლების წარმომადგენლები და დევნილი მოსახლეობა. Გასული წლის მაისში აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის გადაწყვეტილებით შეიქმნა სპეციალური ანგარიში, სადაც აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის აღმასრულებელი და საკანონმდებლო სტრუქტურების ნებისმიერ თანამშრომელს საშუალება აქვს შემოწირულობის სახით ეკლესიის მშენებლობისთვის გაიღოს თანხა და თავისი წვლილი შეიტანოს ილორის წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიის მშენებლობაში. Გარდა ამისა, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის სტრუქტურების თანამშრომლები უშუალოდ მონაწილეობენ ეკლესიის მშენებლობის პროცესში.